politicuri motivi au gădat cu atiru asus dați atas cel mult cerază uari tkves mat da membuni amit ce urat copa mii care ne simas asus dați atas adamis romazat unda ragat sam cu cana și gamos sordez da camu aul ne zalent sudi nisani misaro aiz mola pare că roz romazat cien tu te-ai născut chiar și spuneba sau brops mola pare că ba sarcinul care mus gaun jobe se baze zalent sudi satrisi Nabiji, o chelis problemis cu ridan, am asta dat tieta s-a chelmos. Ești chak deba, mi-ar guri spop, e sari o trei chak de buli. Ești chak de mașini, o să tu tmar toluba, marda adastura, am tut mete adamianis, chelmos. Chelis supleba, tawidan ve geumne voda, dvat nolevandrom, ar asa tot, ar mi reps ultimatum, e bisenit, tu aparax, tu anim hrida. E sarari ultimatum, bisenit, hvela ukalakis, sakartoloși, sa inițiativă jgups, ak supleba, tu ki moi poeps, o să dat tieta s-a chelmos, era zemmet. Șeitanos, sa canam de blu inițiativa. Es ultimatum, iar ca asus da teta si. Helmut era grodeba, inițiativ rom, rahatsa ga om jobezu tam kuhana. Și am isukan, arcet, mina garc matru, arcet, sa inițiativa jupis ceus, romeli sa inițiativa jupis ceureiho, cel mai romeli partis lider, sa ime, cu ahi ga monat cu ami kona, magra, arcet sa inițiativa jupis ceus, arut coms. Roait coen, tu hut octombram de, anat octombram de, amaz armii, hept, arda, da, sturept, mașin me, gamo, da, ta da, stau iskau tauzida, ta an, șendaga scau nazuda, ce scasa ghidim. Este ultimatumul, arhopila, ce nu-i cauți, s-a davart, polom de zalien, construcțiul dat gatscobil, imiga gebitrom, tu dai procesul la daitscos, dar meu pigroproc, israt, daitscoi, haroța, rua partia, ta pilota htebaruai, rua partia, ertian deba, document deps, este scobușin cu așa ori, sarta așa ori, so, misie, ma zalien pozitiv, ura ce a pasus, rua pilota htebaruai, rua partia, procesi, so da suhaci, și gada vida, da, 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 Ești partie B, dar mai mea roa partia pirobitare, mi-a roa partia, dacă ați documentat, era roa partia izgarda, tit mi-a scoat la partia, romelic cu alpiciuri subiecte, dar ține bulor, harz da uces, da harz uces am documente, bunebriu, ai chineba, garcul detalebze, camati, magram. Ac tavari, ai mehla kide om, dar zmeu, helis plebis aromat gelevi, ucure benamas. Ac la parak imas chiar ai, me modiu are ca documente, da gideb de sunam ego. Și nu uitam și în documente, me mă uitam ce mi Că motivul la paracod da dau ahlot poziție. Ar nu e sara, e hmeresa, e hmeresa, e hmeresa, e hmeresa, e hmeresa, e hmeresa, e ultimatum, e nandula dar. Vergeat cu magas tunca gubasani, ki zem, pirda pirisa obrise terși, magali te adganat schadarom, izdit han sara pirib, da, dos heli suplebas, da, tu ar opa mohte bam inițiative, bisa porumi ga discuța și cu rogorț politicuri individi. Da, am șem tohoși cu rva partia, rogorț certi subiecte, agari mokme. E sara, personal, baton gubaz gan schadeba, Batonul Gubazi are ari sa inițiativă cu pisteri, dar arcet sa inițiativă cu pisteri, e tot mai urât, arcet sa inițiativă cu pisteri, scausi, când scade ba, ultimatum, și sa chemim doar, și tu ești sa inițiativă cu pisteri, e ari, sore de organizare buli, procesis, ședegat, șecnile, am helmut erebis, mimtani, mat aranei ultimatumi, partis, umbrale sub mimart, arța uca nebiat. Nu le văd. Cristian Democrate, bine, asta e eventual, e knibă, gazia rebulie, e inițiativa. Me, zogadat, zalina tulac, armo mitgenia, is procesi, romosa, care knibă, ședeg. Profesor, procesi romeli, zardai, schema. Tu procesi, dai, schema, ședeg. Da, dar ar fi, o să-ți procesi, romeli, schema, dar magram ședeg, când s-a văzut, heli suflebit, tu i s-a sus. Anu, scoare, mi-s oameni, pe ca. Tu procesi, dai, schema, ragața, ședeg, e knibă. Ce procesi, nu dai, schema, nahut, esert. Me ore. Asta e consolidirea poziției, rogor ce clare, opoziția și arhopila, dar mi-a ce o altă mașină, proces, proces, țină procesul, rota daic, cu amul ditrom, aia este, ti dați le boli procesi, țină procesul, rota daic, țină NDA, format, rota daic, ahte, rota partea, bis, didma, calificiuri, subiecte, bis, otmos pe proces, procent, ma, uarit, cu adevărat, mi-a picropromis, ce stoma e cu mașină. Da, 80% iro, tamate boda, valipțiuri subiecte, bi 70% romeni. Ce ești când gada nașa ulebe, n-am procese și așa și rodesat, ira clia la sania si inițiativa, s-au nus dat procente ani barieri și să se informația are. Ar da ucire, pari rogori. Ar informația are, ci în da ucire. Ai sar tira clia la sania muar, o rodesat, ki tua da ucire, ci în da ucire, pari, ca inci scrauți, ce atarda, ci în Cristian Democrat, m-am mis scot. Și am mutat la zeba, s-au nus dat procente ani barieri și de, și s-a hep, mi-vețit, hma. Procesi is, când ești scurat, ceau ar dintr-o ego, consensus și da urmă partia, n-ați pot zora obam, dacă e de urmă partia, m-ar da ucire abhari, am sper alternativul lui, gamosau alii, coșetau azebuli. Ce e în hridan?
რომელიც ასევე ჩავარდა, იმიტომ რომ სხვა პარტიები არ დაუჭირეს მხარი და მაშინ NDA-ის ფორმატი ზოგადად ჩაიშალა, სწორედ იმიტომ რომ ვერ მოხდა კონსენსუსის გამონახვა. ანუ ოპოზიციის ერთეულებს შორის ვერ მოხდა ბატონო ლევან კონსენსუსის გამონახვა. ამ შემთხვევაში იყო ფორმატი ესეთი, რომ კონსენსუსი უნდა შემდგარიყო. ვიზე იყო პასუხისგებლობა ამ პროცესის ჩაშლის უფრო მეტად. უნდა ნაციონალურ მოძრაობაზე, იმიტომ რომ ყველა პარტია რომ შეთანხმებული ყავით, თვითონ შეთანხმება იყო ესეთი, რომ თუ მათან ვერ დავითანხმებდით, პროცესი ჩაიშლებოდა და საბოლოო ჯამში ერთია, როცა შენ კონსოლიდირებულ პოზიციას ავლენ, მაგრამ მეორეა ისიც უნდა შემოიყვანო პროცესში, იმიტომ რომ იმას ყავს 120-კაციანი უმრავლესობა და პარლამენტი, რომელიც იღებს ეს 120 კაცი ის იმ პარლამენტში, რომელიც იღებს ნებისმიერ ცვლილებას კანონში და ბუნებრივია, თუ ის არ შემოვა პროცესში და ის შენ არ დაარწმუნე რაღაც შესაძლებელია, ბუნებრივია, რომ ამ შემთხვევაში შენით ქუჩაში ვერ დადგები და კანონი არ შეიცვლება ქუჩაში თქო. ბატონო ლევან, გუშინ თქვენს ახსენეთ, რომ ჰქონდათ ელჩებთან დიპლომატიურ კორპუსთან შეხვედრა. დღეს გავრცელდა მათი განცხადება, რომ საარჩევნო გარემოში გასაუმჯობესებლად ოპოზიციის მხრიდან ნაბიჯი უკვე გადაიდგა და ახლა ყველაფერი ხელისუფლებაზეა დამოკიდებული. რა მხარდაჭერის იმედი გაქვთ მასთან, მათგან ამ შეკითხვაზე პასუხს მივიღებ სარეკლამო ბლოკის შემდეგ გადაცემაში რეკლამის დრო. თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს, ჩვენი სტუმარია ლევან ვეფხვაძე. ბატონო ლევან, გავიმეორებ მოკლედ შეკითხვას, გუშინ ჰქონდათ შეხვედრა დიპლომატიურ კორპუსთან, რა მხარდაჭერის იმედი გაქვთ მათგან? თქვენ წაიკითხეთ განცხადება, სადაც ცალსახად ნათქვამია, რომ ოპოზიციამ თავისი გადასაგმირი ნაბიჯი გადადგა, ეხა ჯერი ხელისუფლებაზე. აი ეს განცხადება არის სწორედ უდიდესი მხარდაჭერა, მე ასე ვიტყოდი, იმ პროცესში, რომელიც პარტიებმა, ოპოზიციურ პარტიებმა დაიწყეთ და იმედი გვაქვს, რომ ამ მოწოდებას, ანუ გარდა იმისა, რომ ჩვენ მივმართეთ გუშინ ხელისუფლებას, რომ მოდი დავსხდეთ, დავილაპარაკოთ, დიპკორპუსმაც თავის განცხადება გააკეთა. რომელმა ელჩმა გააკეთა კონკრეტულად განცხადება? მე მედიაში გავრცელდა ეს განცხადება, თუ არ ვიცი, ჩეხეთის ელჩის განცხადება იყო. მე არ მგონია, რომ ჩეხეთის ელჩის ყველაზე ზომიერი და მოზომილი ადამიანია ჩეხეთის ელჩი და მე დარწმუნებული ვარ, რომ მისი თუ არ ვწდები, რომ ჩეხეთის ელჩი იყო, ანუ არ შემეშალოს და სხვა მართკვას არა ჩეხეთის ელჩი. მე ვფიქრობ, რომ მისი ესეთი მოზომილი განცხადება სწორედ ნიშანი ეს იყო, გამოხატულება იმ სხვისკვეთების, რომელიც დიპლომატიურ კორპუსში იყო, იმიტომ რომ მე თვითონ შეხვედრას არ ვესწრებოდი, თუმცა ვიცი ჩვენი წარმომადგენლებისგან ესწრებოდნენ, რომ ძალიან ასე ვთქვათ დაინტერესებული იყვნენ დიპლომატები იმ შეთავაზებებით, დეტალური კითხვები და ამავდროულად რაც იყო, რაც არის გაკეთებული პარტიების მხრიდან, იმიტომ რომ ეს არ არის ერთი დღის და ორი დღის მუშაობა, ეს არის რამოდენიმე კვირის და 2-3 თვის შეჯამება, ასე ვთქვათ, იმ პროცესში, რომელიც. კარგი, და რა ეშველება ამ ხელმოწერებს, ბატონო ლევან? ყველა შეაგროვა ეს ისინი? მე ვფიქრობ, რომ მიუხედავად იმისა, რომ თვითონ აი იმ კუთხით ამ 30000 ხელმოწერის აი ეს ინიციატივა იქნება თვითმართველობის დონეზე დაბლოკილი და ჩაგდებული, ჩვენ გატარებული აქვს, მაგრამ ყველამ უნდა იცოდეს, ხელისუფლებამ უნდა იცოდეს, რომ ფორმალურად ჩვენ ვართ ინიციატორები, თუმცა ინიციატორი მაინც არის 130000 ადამიანი, რომ ერთი და იგივე კანონ პროექტზეა საუბარი. იქ თუ რაღაცა გადაგვიჭერეს და გადაგვიკეტეს ფორმალური რაღაცა მიზეზებით, აქ ეს კანონ პროექტი შესულია, არსებობს და უნდა იცოდეს ხელისუფლებამ, რომ ამის უკან დგას ის 130000. ან თუ არ სიტყვენ 130000 ადამიანს. ჩათვალეთ, რომ ეუნებიან, არა ლევონ ფოძეს. არა, ლევონ ფოძეს ეუნებიან უარს ამის განხილვაზე, არ მეეუნებიან ასე. თუმცა ხელისუფლება ყველანაირად ცდილობს, რომ პოლიტიკურ ჭილში არ გადაიყვანოს ეს საკითხი. და სუფთა იურიდიული კუთხით მიიღოს. სუფთა იურიდიული კუთხით, თუ გინდათ მოიყვანეთ, დავწუხდეთ, ვეკამათოთ. იურიდიულ ნორმებზე შეიძლება მოსახლეობა არ გაიგოს, მაგრამ იმას მაინც დაინახავს დაახლოებით ვინ არის თქვენი და ვინ არის მართალი, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ასეთი ფორმალური მოდავებები, რომ რაღაც რომელიღაც კანონი მოძებნეს რეფერენდუმის შესახებ და რეფერენდუმი საკანონმდებლო ინიციატივასთან აკავშირშია, მაინც ვერ მოხდა. კი, ხელმოწერა იგაზგროვდება და აკაზგროვდება და რაც ყვითელია და მრგვალია, ყველაფერი ლიმონი არ არის, ხო? ეგ აი დაახლოებით იგივე ლოგიკა მუშაობს. კარგი, ბატონო ლევან, მოდით კონსტიტუციის თემაზე გადავიდეთ. თქვენი ინიციატივით 3 დღით გადაიდო მესამე მოსმენა საკონსტიტუციო ცვლილებების. რა აზრი ქონდა 3 დღით გადადებას, რომ ვენეციის კომისიამ გზაში დააწიოს დასკვნა? არა, ეხლა უკვე ვენეციის კომისიის გამოქვეყნებას, ასე ვთქვათ, მესამე მოსმენ კენჭის ხრას განსაკუთრებული მნიშვნელობა აღარ ენიჭება. თუმცა კონსტიტუციონალისტები ამბობენ, რომ აქვს ამას მნიშვნელობა, იმიტომ რომ მესამე მოსმენ შეიძლება უბრალოდ აღარ დაუჭირო მხარი რაღაც ინიციატივას. თქვენ ამის იმედი გაქვთ, ბატონო ეკა? არა, მით უმეტეს, რომ თქვენ უკვე ორჯერ მიეცით ხმა საკონსტიტუციო ცვლილებებს. ჩვენ მივეცით იმ ნაწილში პრაქტიკულად, რომელზეც ბატონო ლევან, მაგრამ შედეგი არის ის, რომ საკონსტიტუციო ცვლილებებს იღებენ და რომ კანონს ხომ ნაწილობრივ არ აძლევენ ხმას. არა, მე გეტყვი, ჩვენი 7 ხმა ამ შემთხვევაში მუშაობს
ასე გადამწყვეტი არ არის და ჩვენი პოზიციები ის ჩვენი ხმაძლებს ნაციონალურ მოძრაობას იმის თქმის საფუძველს რომ კონსენსუსის საფუძველზე მიიღო და არა ერთპარტიულად ეს ახლა აბსურდია იმიტომ რომ ჯერ ერთი კონსენსუსი თუ უნდა და თავის დროზე არჩევნების შედეგები ცოტა სხვანაირად ყოფილიყო ბევრი პარტია ექნებოდა პარლამენტში და ცოტა განსხვავებული ასე ვთქვათ პოლიტიკური სურათი ექნებოდა პარლამენტში და ამ შემთხვევაში კონსენსუსი თუ უნდა მაშინ